გოგო ტვინი იხმარე მარტო ძალას ნუ ხმარობ. დღეს ვეცდები ფრეა ოდნავ მაინც დავაჭკვიანო. ალბათ ხვდებით რომ მჭირდება. შეიძლება წინა ვიდეოდან გამომდინარე იცოდეთ რომ ფეთვერსიდან წამოვიღე M-Pets-ის ასეთი გონების განსავითარებელი სავარჯიშო. M-Pets არის ბელგიური ბრენდი, რომელიც აწარმოებს შინაური ცხოველის სნექებს, სათამაშოებს და კიდევ ბევრ სხვა რამეს. და დღეს ამ სათამაშოს გავტესტავთ ფრეაზე, რომელიც კუბიკს ღეჭავს. ამ სათამაშოს მთავარი იდეა არის ის, რომ აი ამ ღრიჭოებში და ღრმულებში ჩაიმალოს სნექები და საჭმელები და შემდეგ ცუგომ უნდა გაწიოს თავისი თათით ან დრუნჩით, რომ ამ სნექებამდე და საჭმელებამდე მივიდეს და შეჭამოს. ფრეა, განვითარდება შენი ტვინი ვითომ ამის მერე. მეც მეჭვება. ნახე, წყვიტინებს თან. <laughs> სანამ მე ამ სათამაშოს სნექებით შევასვევ, მაგამდე ფრეა ცოტა ხანი დავმალე და ისევ M-Pets-ის სნექებს გამოვიყენებ. კაი, ეგ არის შევავსე, ეხა ფრეა გამოვიყვანოთ. ნახე აქ რეებია. ნახე აბა. რაღაცა ცდილობს, რაღაცა ტვინი უმუშავებს მე მგონი. მაგრამ პლასმასებს კვიჩავს. გოგონ უკვენ მაგას, მე პლასმას ყველს მიშველეთ. თათით გაწიე, თათით. შეხე, აი ეს თათით დაქაჩე და დაატრიალე. ოპა, მე მგონი თათის ხმარებაც დაიწყო. <laughs> რა ქნას, ცდილობს და ფიქრობს რაღაცეებს. არა, არა, ეგრე არა, ეგრე არა ვაიმე მიშველეთ. ო, ყოჩა. აა, ეგრე არ ქნა. გოგო, ტვინი იხმარე მარტო ძალას ნუ ხმარობ. აი ესე, ყოჩა. ვაიმე რა ყოჩაღ დარიჩვება მაინც. ყოჩაღ ფრეა, ყოჩაღ. რაღაცა ახალი კავშირები ჩამოყალიბდა ტვინში თუ არა ჯერ? ვაიმე, მე მგონი არც არაფერი არ ჩამოყალიბდა. ვაიმე, აიღო და წაიღო, მიშველეთ. ვეცადეთ. ასე დადის და დაათრევს ამას. ნუ ალბათ რამოდენიმე სესია დაჭირდება ფრეას, რომ ცოტათი გონება მოემატოს და რაღაცა ცოტა უფრო გონივრული გააკეთოს, მაგრამ მე მგონი რაღაც შედეგი გამოიღო. ყოველ შემთხვევაში ყველა ღრიჭოდან საჭმელი ამოიღო. გადის ეხლა დაატარებს ამას. <laughs>